მინდა ჩემ ზურბას მაყურებას კიდე უთხრა. მადლობა, კიდე ამავის ბაშა ზეგაცო და როგორ გეკადრება? საბანდობენ ჩვენ გვაქვს, ჩემო ბატონო. ო, იცოცხლე. ხოდა მე მინდა მოგახსენოთ ზურბასო ტელემაყურებლებო, რომ არა მხოლოდ პიკასოს ბიჭები, არამედ წეგანაც აღნიშნე, არა ერთ ნიჭიერ ადამიანს გაუკვალა გზა და ყოველ შემთხვევაში მე გამაცნო და მერე ჩემის მეშვეობით დიდ სცენაზე გაიყვანა ჩვენმა ბატონმა გიზომ. ესე აღმზელი გამოდივარ. ესეც ნიჭიერება სხვათა ნიჭიერების შემჩნევაც დიდი ნიჭია, შემოგვიძო და მე მინდა ერთი ასეთი მართლა გამორჩეულად ნიჭიერი, ამჯერად არა იუმორისტი, არამედ მომღერალი, ვინაიდან ქუთაისში ვოკალური სკოლას ყოველთვის ძალიან მაღალ დონეზე იყო ჩემო ბატონო და მომღერლები დიდებული იყვნენ და ღმერთმა ნუკნას რომ არ იყოს სამომავლოთაც. ერთი აი ამისთანა გამორჩეულად ნიჭიერი მომღერალი, როდესაც მე აი ჩემი მოგზალებული აზრი ასეთი გახლავთ, რომ გაყოლოდა იგი აი ამ ვოკალურ ხელოვნებას სერიოზულად, ნებისმიერ დიდ საოპერო სცენას დაამშვენებდა. ამაში ალბათ ჩვენი მაყურებელი დაგვერწმუნება მას მე რაც მოусმენს იმ სტუმარს, რომელიც ახლა დიდი სიამოვნებით დიდა სტუდიაში მოვიწვიოთ. ბატონი გელა ბერაძე, მოგზადიგე. სალო! სალო! მე ხუტომო. მოგზადიგე.